აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ახალი ხელმძღვანელი ჰყავს სიახლე მთავრობის დღევანდელ სხდომაზე გაჟღერდა. სააგენტოს მირანდა ჩარკვიანი ხელმძღვანელებს. კვლავ ვაკანტური რჩება სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის თავმჯდომარესა და მინისტრის ერთ-ერთი მოადგილის თანამდებობები. აჭარის განათლების მინისტრის განცხადებით მათი ვინაობა ახლო მომავალში გახდება ცნობილი. გიორგი თავამაიშვილი დღეს კიდევ ერთი ცვლილება წარსგა მთავრობის წინაშე. უწყების დებულებაში ცვლილების მიხედვით თუ კი ამდრომდე სამინისტროს აუდიტორს სახელმწიფო სიპებისთვის მხოლოდ რეკომენდაციის მიცემა შეძლო, ამიერიდან უფლებამოსილია შენიშვნის განმეორების შემთხვევაში მინისტრის წინაშე ორგანიზაციის ხელმძღვანელის თანამდებობიდან გადაყენების საკითხი დააყენოს. Თავის თავმჯდომარეს ჰქონდა თავისი დამოკიდებულება და უფრო მეტად აქცენტს აკეთებდა სამართლებრივ განსწავლულობაზე. Ну ჩვენ ვთვლით რომ მაინც ალბათ უფრო აქტუალურია რე ჩვენთვის ცოტა ისეთი სპეციალური ცოდნა, თუმცა ის გამოცდილებაც უნდა იყოს და ეს ყველაზე იდეალური ვარიანტი არის. Და შინაგანად მაინც გვინდოდა რომ ეს არ ყოფილიყო სახელმწიფო მოხელე, ესე რომ ვთქვათ კლასიკური გაგებით და უფრო ამ სექტორში მომუშევე, რასაც არასამთავრობო სივრცე ქვია. უამრავი პრაქტიკა და გამოცდილება არსებობს, როდესაც კულტურული მემკვიდრეობა არის ეკონომიკური პროცესების ძალიან ისეთი ეფექტური აქტორი. მაშინ როცა ვთქვათ სახელმწიფოს პრიორიტეტული ინტერესები და მოქალაქეების პრიორიტეტული ინტერესები სხვა, ეს თემები ჯერ არ არის ჩვენ ახლა, როდესაც ვთქვათ ევროპულ ქვეყნებს ვადარებთ ჩვენს თავს, ხო? იქ სადაც ვთქვათ ერთულ მოსახლეზე წელიწადში ხარჯება $50,000 და ან €45,000 და ასე შემდეგ, ხა ბუნებრივია ჩვენ ამ ხელა ამბიციებით ვერ გავალთ კულტურული თემებით, ვთქვათ და კულტურული მემკვიდრეობის თემებით, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ სასწრაფოდ არ უნდა დავიწყოთ ნაბიჯების გადადგმა. რა იქნება ამოცანა? ამოცანა თვითონ უკვე დგას სააგენტოს წინაშე, მას ქვია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო.